გამარჯობა. როგორც მიხვდით, რახან ეს ვიდეო დაიდო, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიშოვნეთ უკვე აუდი TT-ს 1.8 turbo support-ის სამაგრები. გამოჩნდა მოკლედ ვარიანტი, რომ შლიდნენ აუდი TT-ს 1.8 turbo-ს, რა თქმა უნდა, მყისიერად გავჩნდი ადგილზე, ნახე ის დეტალი, რაც მჭირდებოდა, იყო ზუსტად ის, რაც გვინდოდა. უცებ რაღაც სამყარო გაფერად და ყველაფერს ესე ხასხასაფერებით ხედავდი. მოკიდე მეორე საწღელი, ჩავდე მანქანაში და მოვდივარ ბედნიერი, რომ კამერა ავიღო და გადავიღო, რომ ვიშოვნეთ აუდი TT-ს support-ის სამაგრები, რა თქმა უნდა, მოვიმარჯვე კამერა. ვიღებდი ამ ვიდეოს და აღმოჩნდა შემდეგი რამ. ესენც აუდი TT-ს 1.8 turbo-ს support-ის სამაგრები. თავის support-ები ზუსტად ის, რაც გვჭირდებოდა. რომელიც არის გატეხილი. აუ, კაი რა. არა, ნუ აი ესეთი რაღაცეები მართლა არ უნდა მემართებოდეს რა. აი საიმისოთ მართლა არაფერს არ ვაკეთებ, რომ აი ესეთი რაღაცეები მაინც და მაინც მე რომ მემართებოდეს რა. აი თუ გინდა დედასფიცა ვარ, პორშნის გამოეყო თავი ძრავიდან და პირადად ეთქვა გამარჯობა, მაგრამ აი ეს არ უნდა იყოს გატეხილი რა. მაგრამ ნუ რას ვიზავთ, მოხდა ესე, ამას ვერაფერს ვერ უშველით, ჩვენი ნერვიულობით ეს ნაწილი არ გამთელდება, რა თქმა უნდა, და კარგი ის არის, რომ გვაქვს ამ support-ის სამაგრის მეორე მხარე. იდეაში მარჯვენა მარცხენას მნიშვნელობა არ აქვს და მე რატომ ხაც მგონია, რომ Volkswagen-ში თავს არ შეიწუხებდნენ, რომ კონკრეტულად TT-სთვის გამოეშვათ ეს კონკრეტული ფორმის სამაგრი. რატომ ხაც გონია, რომ იქნება ბევრ კიდევ სხვა მოდელებზე, მაგრამ მაინც ის მომენტი მაეჭვებს, რომ 312 მმ-იანი დიამეტრის სამუხრო ჯედისკი მხოლოდ და მხოლოდ TT-ზე ეყენა. ამიტომ არ არის გამორიცხული არც ის, რომ ეს სამაგრი იყოს მხოლოდ TT-ზე. მაგრამ როგორც იტყვიან ხოლმეც და ბედის მონახევრეაო, ავიღებთ ამ მეორე ნაწილს, ამ support-ის სამაგრის, ავალთ ელიავაზე და მოვძებნით. მაგრამ თუ შესაბამისი ვერაფერი ვერ ვნახეთ და აღმოჩნდა, რომ მართლა მხოლოდ TT-ზე ეყენა ესეთი support-ის სამაგრები, შემდეგ უკვე გამოწერის მეტი არაფერი აღარ დაგვრჩენია და გამოვიწერთ როკაუტოდან. როკაუტო, ნუ იქ ღირს ეს დეტალი, $51 თავის შიპინგით და მთელი ნამბებით. ასე რომ ჯერ წავიდეთ დაშლილებისკენ და შემდეგ უკვე დავგეგმავთ, როგორ შეიძლება ამ ნაწილის ჩამოტანა როკაუტოდან. არ გამომიწერია არაფერი, მაგრამ როგორც ამიხსნეს, დიდი მათემატიკა და რაღაც სირთულე მანდ არაფერი არ არის. ასე რომ ნახოთ. მეორე კვირა უკვე დგას ეს მანქანა ესე და მელოდება, როდის ვიშოვნი ამ support-ის სამაგრებს. არა და უკვე რეალურად ძალიან ახლოს ვიყავით, მაგრამ აღმოჩნდა გატეხილი და რას ვიზავთ, რასაც ვერ შევცვლით, იმაზე ნერვიულობა ნამდვილად არ ღირს. და თუ შეგვიძლია რომ შევცვალოთ, მაშინ არ უნდა ვინერვიულოთ და უბრალოდ უნდა შევცვალოთ. ასე რომ ვეძებთ ისევ ცალმხარეს ამ support-ის სამაგრს და იმედია, რომ ძალიან ძალიან მალე მივაკნებთ. უბრალოდ გული მწყდება და მართლა გული მიკვდება ესე რომ უყურებ ამ მანქანას, იმიტომ რომ ზედა აწვიმს, ქვეყნის მტვერი და ნაგავი ზედა დევს, დისკები უკვე ისეთ მდგომარეობაშია, რომ შეხედვაც არ მინდა, ხელახლა შესაღებია და საპოლირებელია, მიუხედავად იმისა, რომ ამ დისკებს ფიზიკურად ვეღარ დავაყენებ, მაინც არ ვაპირებ, რომ რაღაც ესე უბრალოდ მოუხსნა და დავალაგო, სანამ იდეალურობის კონდიციაში არ მოვიყვან. ასე რომ, ნუ ვაგრძელებთ ისევ ამ support-ის სამაგრების ძებნას. ვეძებთ აი ამ ნაწილს. ბევრი ვეძებთ თუ ცოტა ვეძებთ, საბოლოო ჯამში მომიწია როკაუდოდან გამოწერა ამ ნაწილის. გამოვიწერეთ ეს მთლიანი დეტალი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მხოლოდ აი ეს ქვედა სამაგრი გვჭირდება და არა support, იმიტომ რომ support-ები გვაქვს. ფიზიკურად ცალკე არ იყიდება და მომიწია მთლიანად აი ამ ნაწილის გამოწერა. დაახლოებით სექტემბრის 28-ის ჩამოვა, ეხლა არის სექტემბრის 20 რიცხვი და მანამდე მე და მირზა ჩაულობრივად დავაყენებთ იმ ყველაფერს, რაც გვაქვს უკვე და როდესაც ეს ნაწილი ჩამოვა, ცალმხარეს მე ავაწყობთ. ну იქიდან გამომდინარე, რომ ეს ნაწილი გვექნება ერთი ცალი ახალი, როდესაც კიდე მექნება იმის შესაძლებლობა, რომ ვიყიდო მეორეც, ოღონდ უკვე ცალკე იყიდება ეს დეტალი. გამოვიწერ კიდე ერთ ცალს და გვექნება ორივე მხარეს ახალი support-ები. ну სამაგრებს მნიშვნელობა არ აქვს, მაინც ორივე შეიღებება თერმულად, რა თქმა უნდა, ყვითლად
და შემდგომში უკვე ორი მხარეს გვექნება ესეთი ორი ცალი ახალი სოპორტი. მანამდე კი ჩაულობრივად ავაწყობთ ყველაფერს, რაც გასაკეთებელია მანქანაზე და გზაში ეს ნაწილიც შემოგვეწევა. გამომრჩა, რომ მეთქვა თქვენთვის რა გუჯდება ეს დეტალი. $45.99 გადავიხადეთ ადგილზე, $5.99 არის შიპინგის თანხა და ჯამში გუჯდება $51.98. მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 200 ლარამდე აავა ალბათ ამ დეტალის ხარჯი პლუს წონიდან გამომდინარე, ძალიან ძვირი გვიჭდება რეალურად ის დეტალი, რაც ჩვენ გვჭირდებოდა. ანუ რეალურად სამაგრი, რაც ალბათ ჩვენ პირობებში 20 ლარამდე ეღირება, მეტი არა, მაგრამ ვიხდით 1-0 ზედმეც, რაც ნუ ძალიან ცუდია, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალი ფიზიკურად არ გვაქვს. გვჭირდება ესეთი 4 ცალი 6 მმ სისქის შაიბა, რომელსაც დავდებთ აი ამ ადგილას, ანუ სუპორტის სამაგრსა და მორგს შორის. იქიდან გამომდინარე, რომ სამუხრუჭე დისკი ჩადის ქვემოთ სიღრმეში, შესაბამისად ეს სამაგრიც უნდა ჩავიდეს ქვემოთ და ამისთვის გვჭირდება ზუსტად ეს შაიბები, რომ სამუხრუჭე დისკმა თავისუფლად იაროს სუპორტის სამაგრში. ესეც შაიბები, რომელშიც გადავიხადეთ 5 ლარი. მე რატომღაც 4 ცალი უთხარი, მაგრამ 6 ცალი გააკეთა. ნუ ყოველ შემთხვევაში მოკლებას მორჩენა ჯობია. აი ბატონო, დღეს არ მიწვია ცაბა მაშინ. დღეს ავაწყოთ ცალი მხარე. მერე ის სუპორტი ჩამოვა. იქიდან სამაგრს წავიღებ, ამ სამაგრს წავიღებ, შევაღებინებ. მოვიტან, ხო. და მეორე სუპორტსაც ხო რო გამოვიწერ, მე რა იმას ვიზავ რა, ორივე სახლებს გავუკეთებ. მასე გააკეთე როგორ გინდა. დიახ, დიახ. ამირზა, არის ოლიმპიური ჩირაღდანი ვით? მირზა მაჩუქე რა ეს მანქანა რა. მართლა გეხვეწებ. ეს მანქანა მაჩუქე. არა, გაგიმართლა ჯარჩი რო იპოვნე. მე სულ მიმართლებს. აა, ვერ შეგედავება კაცი. მართლა ძალიან მაგარი. ეს გადმოდის ახლა? ნახე რა. და გაჩუქა, ხო? გამოაგორე, მიდი. აა, მართლა ძალიან მაგარი რამეა. მოვიდა მირზა.
ძალიან. ეგეთი ერთი სადა? ერთიც. აი, ეგეთი. Да, хо. Идеалурата. Ძალიან კარგი. Да, триале. ავიდან ეყენა ესეთი გაურკვეველი ზომის და ფორმის სამოხრუჭედის კი, შემდეგ გადავედით 488 მმ-იანზე. ეს არის Golf3-ის 1.8 turbo სამოხრუჭე დისკები, ეს კი AUDI TT-ს 1.8 turbo 312 მმ-იანი სამოხრუჭე დისკი. მირზა, ამორჩენილი დეტალებიდან რამდენი ლარი სამოღება შეიძლება დაახლოებით? მეავი ბაჩო, რა გითხრა? 1000-მდე ავალ. კოლოფი, კულისა, კოლოფის კულისა, ცეპლენია. კოლოფს მიყვება კულისა. თუ ზბორად. ხო, ნუ ზბორს კულის ხო. ყუმბარები? ეს ძველი ცაპკები? შეიძლება, ხო? შევახვიდე მაგ ციფრს. კარგია. მორჩა ზემოდან. და რა უნდა გამოაბა ელექტროობა, რომ დაბლა არ ჩამოიწიოს? აჰა, ესე იგი.
დავასრულეთ დღევანდელი ეპიზოდი. ამ ვიდეოში მინდა დამეჩვენებინა თქვენთვის, რომ ვიშოვნეთ AUDI TT-ს support-ის სამაგრები, მაგრამ აღმოჩნდა გატეხილი, თუმცა ამ ყველაფერდანაც გამოსავალი მოუძებნეთ. გამოვიწერეთ როკავტოდან ეს დეტალი. დღეს მომივიდა მეილი, რომ უკვე ამერიკის მისამართზე მიიტანეს, არის 22 სექტემბერი დღეს და დაახლოებით ათ დღეში ჩამოვაკიდეთ ეს ნაწილი და გავაგრძელებთ მესამე ეპიზოდში ამ კოლოფის დაყენებას, ნუ 6 ჩიჩკარიანი კოლოფის დაყენებას. მანამდე კი მოხსენით ეს 5 ჩიჩკარიანი გადაცემათა კოლოფი, ნუ პლუს ამას როგორც ნახეთ გავაძლიერეთ სამუხრუჭე სისტემა, ნუ გავაძლიერეთ ცოტა ესეთი უხეში ნათქვამია, უფრო ესეთი მინი აპგრეიდი გავუკეთეთ. იქიდან გამომდინარე, რომ გავზარდეთ უბრალოდ სამუხრუჭე დისკის დიამეტრი და არ შეგვიცვლია სუპორტი, ანუ სუპორტის ზომა არ გაზრდილა, ამ ყველაფერს თავისი ეფექტი მაინც ექნება. ნუ ეს ეფექტი რო გითხრათ, რაც უფრო პატარაა სამუხრუჭე დისკი, როდესაც ხუნდები უჭერს, მით უფრო მალე გადის ამ მანძილს და შესაბამისად მალე ხურდება კიდეც. და რაც უფრო დიდია სამუხრუჭე დისკი, მით უფრო დიდ წრეს აკეთებს და შესაბამისად უფრო ნაკლებად ხურდება. რაც უფრო ნაკლებად ხურდება სამუხრუჭე დისკი, მოხრუჭიც რა თქმა უნდა ბევრად უფრო უკეთესი გვაქვს. მომდევნო ვიდეოში რასაც ნახავთ, ეს იქნება, რომ უკვე დავაყენებთ ამ სამუხრუჭე სისტემას სრულად, როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს, პლუს ამას გადაცემათა კოლოფს რა თქმა უნდა თავისთავად. და მოგვიწევს ხუმბარის ღერძების დამოკლება, იმიტომ რომ 6 ჩიჩკარიანი ხუმბარის ღერძები არის 5 ჩიჩკარიანი ხუმბარის ღერძებთან შედარებით განიერი და ჩვენ მანქანაზე რომ დავაყენოთ, მოგვიწევს ამის დამოკლება. მაგრამ ეს დამოკლება ზუსტად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ პლუს ამას დამოკლებასთან ერთად სულებიც უნდა კონდეს, რომ ან არ გამოაგდოს, ან პირიქით არ დაარტყას ხუმბარამ ჩვენს რომელიღაც დეტალს, ან შიდა მხარეს პლანეტზე, ან გარეთ თვითონ ცაპკაზე და არ დაგვიზიანოს რაღაც ნაწილები. ასე რომ მომდევნო ვიდეოში ამ ყველაფერს ნახავთ. მე კი დღეისთვის დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ იწერთ არხს და იწონებთ ვიდეოებს, იმიტომ რომ რეალურად ერთადერთი სპონსორები ხართ თქვენ და თქვენი ინვესტიცია ამ არხისთვის არის ის, რომ იწონებთ ვიდეოს და აჭერთ გამოწერის ღილაკს. ასე რომ დიდი მადლობა თქვენ, ვისაც არ გეზარებათ ამ ყველაფრის გაკეთება და ითვალისწინებთ ჩემ თხოვნას და მე რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ თქვენს თხოვნას და ვცდილობ რომ რაც შეიძლება საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო, შევხვდებით მომდევნო მესამე დასკვნით ეპიზოდში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და დროებით.